თვითმმართველობის არჩევნების მეორე ტურის შედეგები ლეგიტიმურად რუსთავშიც გამოცხადდა. რუსთავის არჩეულ მერს დავით ჯიქიას 12 ივლისის მერიის არჩევნების შედეგები შემაჯამებელი ოქმი ნომერ მეოთხე საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ გაგა აფციაურმა გადასცა. დავით ჯიქია მერიის სამსახურებს უკვე შეხვდა და საბოლოო სამომავლო გეგმებზეც ესაუბრა. როგორც რუსთავის მერმა ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა, არჩეული მერის სტატუსი მას განსაკუთრებულ ვალდებულებებს აკისრებს და ყველა ეს საკითხი, რაზეც მას უკვე გავლილი აქვს კონსულტაცია ქალაქის მოსახლეობასთან, ეტაპობრივად აუცილებლად გადაწყდება. დავით ჯიქიამ განცხადება მოსალოდნელი ორგანიზაციაზეც გააკეთა, თუმცა აღნიშნა, რომ ეს მერიაში ძირეულ საკადრო ცვლილებებს არ გამოიწვევს. ძირეული ცვლილებები არ იგეგმება, ანუ რაღაცა კატეგორიის ცვლილებები იქნება სამსახურებს შორის. ახალი კანონიდან გამომდინარე სამსახურების განსხვავება ხდება ზოგადად. გარდა ამისა, სავარაუდოდ მოადგილის რაოდენობა შემცირდება ერთით. განარჩენი პროცესი დაიწყება ახლოს პერიოდში. მუშაობას რაც შეეხება, ზოგადად 24 საათიანი რეჟიმში იქნება მუშაობა, რომ ქალაქს საკმაოდ დიდი პრობლემები, ბევრი პრობლემები ამ პრობლემებს მიხედვა ჭირდება და ამ პრობლემებს თქვა ერთი და ორი დღის მუშაობით არ ეშველება, ამას მუდმივი რეჟიმში 24 საათიანი რეჟიმში მუშაობა ჭირდება.